Parisis 2024 წლის ოლიმპიადაზე ჩასულ სპორტსმენებსა და ვიზიტორებს სპორტული აქტივობების გარდა კიდევ ერთი სასიამოვნო რამელით. საუკეთესო ფრანგი მზარეულები მათ ახალ გამომცხვარ პურს, რჩეულ ყველსა და გემრიელ კერძებს შესთავაზებენ. 200 ქვეყნის 15000 სპორტსმენისთვის ყოველდღიურად 40000 კერძი მომზადდება. წარმოდგენილი გვექნება მდიდარი ასორტიმენტი. მრავლად იქნება მცენარეული საკვები, რომლის დაგემოვნების საშუალება ფართო საზოგადოებასაც ექნება. დარწმუნებული ვარ, რომ ეს ყველას მოეწონებათ. ერთ-ერთმა ფრანგულმა კომპანიამ შექმნა 500 რეცეპტი. ამ რეცეპტებით მომზადებული კერძები ოლიმპიურ სოფელში არსებულ 3500 სპორტსმენზე გათვლილ სასადილოში იქნება წარმოდგენილი. მინდოდა შემეკვნა ისეთი რეცეპტები, რომ სადილი გემრიელი, სხვადასხვა გემოთი მდიდარი და ამავე დროს მარტივი ყოფილიყო. კრუასანი ხომ პარიზის სიმბოლოა, შესაბამისად მას კრუასანის გარშემო ვტრიალებდი. 2024 წლის პარიზის ოლიმპიადა 26 ივლისიდან 11 აგვისტოს ჩათვლით გაგრძელდება. ეს იქნება ნამდვილი ზეიმი როგორც სპორტის მოყვარულებისთვის, ისე გურმანებისთვის.